გამარჯობა, მე ვარ ლუკა ნაჭყებია. და გონებ ამაზე მზად ვერ ვიქნები, ამიტომ დავიწყოთ. კეთილი, დავიწყოთ. Რაღაც სიებში გერმანული ჭამარო მერვეზია და ქართული 32-ზე ეგ რა არის? იცი როგორ ანუ არ ვიცი ადუნეზე კორექტული პასუხი შეიძლება კონდეს მაგას ისე ანუ როგორ შემიძლია რომ უზრდელურად არ დავალაგო ეგ რაღაც, მაგრამ მარკეტინგის ბრალია ყველაფერი ალბათ რა. ჩვენ მარკეტინგში მოვიკოჭრებთ ქართველები ძალიან. ანუ აბსურდი არის როგორ შეიძლება გერმანული კულინარია ზემოთ იდგეს ქართულს. ქართული ჩემი აზრით ანუ წყნარად ტოპ 8 არის მსოფლიოში, ტოპ 5 თუ არა და შეუძლია რომ ტოპ 3 იყოს. თემურ ქეცბაიამ ზარეული რომ იყოს MasterChef-ის ჟიურიში როგორი იქნებოდა? ძალიან კაი სურათი დაიხატა. აუ რა კარგად იჩხუბებდა ხოლმე მერტო ჩემი. აუ ეგონია რომ აი ყველაზე მოკლე ფიტილი ექნებოდა საერთოდ ყველა ჟიურიდან რა ყველაზე მარტივად აფექტებოდა ხოლმე რაღაცებზე ხოლმე რა. და მგონია რომ აი არაფერს არ გატარავ ძალიან კაი ჟიური იქნებოდა. აი აფასაც თუ აიღებდი არასწორებს მაგაზეც გეჩხუბებოდა ეგრე მგონია რა. ჯულია ჩაილდის ქმარი იქნებოდი თუ მარკო პიერ უაითის ცოლი? ბრავო. ორივე. ერთ ცხოვრებაში ერთი ერთ ცხოვრებაში ორივე ყველაფერი მოასწორ ერთ ცხოვრებაში რა. ეხლა იმიტომ მარკო პიერ უაიტი რეალურად მაგან შექმნა ის მზარეულური კულტურა რაც ჩვენ გვაქვს ეხლა და ანუ რაღაც მაგარი აიქონა. მაგის ცოლობა რა დონეზე სასიამოვნო იქნება მე არ ვიცი, არ მგონია მაინც კარგი იყოს, არ იყო მაინც ფსიქიკურად ჯანსაღი ადამიანი, არ არის დღემდე, მაგრამ არ ჯულია ჩარდი იქნებოდა. ანუ ორი ხო, ანუ ყველა მზარეული რთული არის აბსოლუტურად. ბაიერნი ვინ შეგაყვარა? 99 წლის ფინალმა წაგებამ. იმიტომ რომ ანუ პატარა ვიყავი პირველად უყურე და გუწფელი უსამართლობის შეგრძნება გამეჩნდა. მანდ რომ მეთქი 90 წუთი უყურე თამაში და ეს გუნდი ღირსი იყო და ეს გუნდი ღირსი არ იყო. არა და პატარა ვიყავი ბექემი ვნახე ერთი ორ კადრში და მანჩესტერის ხარეს ვიყავი მაგ მატჩში იდეაში. პირველი გადა და მატჩს რო უყურე მივხვდი რომ არასწორია ის ცუდი რაღაც მოხდა და სამართლიანი ეს იქნებოდა და მაგის მერე ბაიერნის გულშემატკივარი ვარ. ენტონი ბერდენის საქართველოს ეპიზოდი თუ გვაქვს ნანახი, ბათუმში რა აბსურდი ხდება? აუ ეგ ენტონი ბერდენი არის ერთ-ერთი ჩვენ გმირი არის ზოგადად თანამედროვე ეს რაღაცა ჰიპსტერული კულინარიის, იმიტომ რომ აი ეს ავთენტური ჭამის და რაღაც ეგეთის და სულ ხო უყურებდი გადაცემებს და მან მგონია რომ აი რასაც ეგაკეთებს ეგ უნდა და აი საქართველოს ეპიზოდი ის ეპიზოდი რის მერეც ეჭვი შემეპარა ყველაფერში. იმიტომ რომ ანუ ვაიდა ყველგან სხვაგან სადაც მიდის ისეთივე სისულელე ადგილებში მიყავთ როგორც მიიყვანეს საქართველოში. ნუ სისულელე რას უფრო არანამდვილი რა ესე ვთქვათ რა. სამზარეულომ რომ კარგად იმუშაოს, შეფი აუცილებლად დესპოტი ბულერი უნდა იყოს? ეხა ხდება საგიჟეთი ეს რენე რეძეპის ამბავია. რენე რეძეპი ვინც არ იცის, არის დაახლოებით ნუ როგორ ვთქვათ აი ინესტასავით ფიგურა არის, ან შავისნაირი ფიგურაა, რომელიც შეიძლება ტოპ პირველი არ ყოფილა, მაგრამ რეალურად ვინც კულინარია იცის, მათთვის ბევრი ის ტოპ პირველებში და მეორეში არის ხოლმე რა. მე როგორც ბაიერნის გულშემატკივარი ლამს ვიტყოდი ან რაღაც შვანშტაიგს, მაგრამ მაინც აუწევთ ანგარიში სხვებს ვინც წინაზე მაგინა სხვა გადაცემებში, იმიტომ რომ ლამი და შვანშტაიგი უფროზებით დავაყენე ვიდრე ინესტა და ჩავი. ისეთ დონეზე სიზუსტეს რომ მიაღწიო, რაც ჭირდება მაგ კულინარიას და ისეთ დონეზე პერფექციას რომ მიაღწიო. ადამიანი თუ ბოლომდე ემოციურად არ გაწურდა და არ გაანადგურე, ალბათ არაფერ ანუ ის არ გამოვა რა, იმიტომ რომ ეს არის რაღაც არადეკვატური კომპრომისი, ეს არის 20 საათიანი სამუშაო დღეები, როგორც ნებისმიერ პიკზე ინდუსტრიის რა. მე მგონია რომ ეგ კულინარია დასამარხი არის რა. აი ეგ დესპოტური გიჟური კულინარია, ეგეთ მაღალი, ეგ არის 1-2, ანუ 1-2 100-200 ეგომანიაკისთვის ამ სოფლიოში, რომელსაც უნდა რომ ეგეთი რაღაც მჭამოს. ნორმალურ ადამიანს ეთაჭმენი არ უნდა, არ ჭირდება, არ აინტერესებს თან. არ აინტერესებს და არც არის რეალურად ეგეთი გემრიელი. ეგ ფულს იქნის ხვის ცხოვრების საათებში. ოღონდ განზრახ მგონია, ისედაც ყველა მაგაშում, მაგრამ იქ უნდა ვიღაცამ უნდა იწამოს. სულს ჭამს იქ ხალხის უკან ვინც არის იმ თეფშიდან და არა კერძებს. აპოხტის ხინკალი რომ ფეხბურთელი იყოს ეგ ვინ იქნებოდა? ეხლა უნდა ყველას განსაგინებელი უნდა გავიხადოთ თავი, სხვა გზა არ გამოდის რა. კულინარი აპოხტის ხინკალი ობიექტურად ჩემი სუბიექტური აზრით და ობიექტური აზრითაც არის გადამეტებული ღირებულების. ანუ არ არის ეგეთი კარგი. აპოხტის ხინკალი შეიქმნა იმიტომ, რომ აპოხტი ზამთარში ერთ-ერთი ხორცის წყარო იყო და რაღაც სხვა გზა არ იყო რა. თორე როცა სეზონი იყო და დაკლაშირებოდა რაღაც და ასე შემდეგ, შეიძლება ჭამდა ხალხი არა აპოხტის ხინკალს. და აი გადამეტებული ღირებულების და რეალობაში რომ ჩაკმეჩავ შეგინდა მაინდა-მაინც არაფერი ღირებულების და დღეს ვაპარაკობდი ზუსტად მაგაზე მეგობრებთან, რომ ნეიმარია ჩემთვის ეგეთი ფეხბურთელი რა. რომ აი რეალურად ბევრს ძალიან მოწონს, მაგრამ საქმეზე რა გაკეთებია? ბუკინგებში რომ დაგიძახონ დინერის მოსაწყობად, მეფეს რა საჭმევდი?
მეფეს, უეჭველი ხინკალს და რამეს ცეცხელი და აი ჩაშუშულს და შაქაფულს ეგეთ ხო რომ ტიტყნობა მოუწიოს. იმიტომ რომ არ მინდა ის რომ დავარღვიოთ რა ქვია, ეტიკეტი. რაღაც ეგეთი რა ის რომ მინდა რომ აი ხინკლის წვენი აი მინდა რომ ჩამოვიდეს და მე მინდა რომ ქაბაბს რომ ესე დაასხავს იმას რა ქვია ის აი ეს ქაბაბის წვენიც გადმოვიდეს ხელზე ესე მინდა რა და ის თავისი ხელნაკეთი შეკრული კარგი პინჯაკი თუ რაც ეცნება ის ხო ცოტა ის English tailoring-ი რაც არის ეგეც კარგად დაესვაროს რა შეხვედრები რაც ეკრიბა ეს საკმაოდ ხინკლის უნი დაყვებოდეს ყველგან მინდა რომ და წარმოიდგინე Booking.com-ში რა სუნი იდგება 1000 ხინკალი რო გაიშვა მაგის მერე წარმოიდგინე რა იმაში გაჯდება დარბაზში ერთი 2 კვირა ხინკლის სუნი რა აი დილია. საყვარელი რესტორანი საზღვარგარეთ. სერიოზულ კითხვებს გადავიდე. ოკეი. ეხლა სახელმწიფო ჩავხედო რა ქვია, იმიტომ რომ შეფის სახელი მახსოვს, ადგილის არ მახსოვს. ეწმ მანამ პასუხებთ. გასწილინა პრისტრიჩკუ. ეგრეთ ქვია დაწესებულებას. გასწილინა პრისტრიჩკუ ლუბლიანაში არის. პლაჟ მარინჩეჟ არის პატარა რესტორანი არის, რომელიც არის გესტ ჰაუსის ქვეშ. რამდენჯერაც მიდივარ ხმე, იმიტომ რომ რაც გინდა ის გვაჭამე. და ერთი დეკეულის ყველა ნაწილს დაწყებული კუჭი, ცხვირი, დინგი, ყური, ღვიძლი, ყველა ანუ დამთავრებულ ჩლიქით და რა ვიცი, ყვერები და ყველაფერი აბსოლუტურად ერთად გაჭმოს. ყველაფერი ძალიან გემრიელი არის. ოღონდ ავთენტური სლოვენური საჭმელი არის. ეგ არის ერთ-ერთი ის და მეორე სანაყინე არის რა ვქია, რომ პორტუგალო არის პადოვაში, რომელიც აი იმეს თუ ნაყინის ჭამა უნდა ცხობა, ანუ 100 მეტ სანაყინე შუა აი ნაყინი რა უნდა იყოს ეგეთი განსაკუთრება, აი ნაყინია რა. მინიმუმ 100-150 სანაყინე მინიმუმ მომინახულებები მსოფლიოში. Onde რომ გამაგზავნეს და მაჭამეს ნაყინი ეგეთი და პორტუგალოს ჯელატო არის დავის გარეშე ყველაზე მაგარი ნაყინია ცხოვრებაში მიჭამია. ვის ხომაგობ ფორმულა 1-ში და რატომ? 2026-დან ხომაგობ აუდის, იმიტომ რომ მე ასევე როგორც ბაიერს 99-2000 წლიდან ვუყურებ WEC-ს ანუ World Endurance Championships ვუყურებ. მან აუდის გულშემატკივრობდი, იმიტომ პირველი წელი იყო აუდი რომ მოვიდა მაშინ და მამაჩის მაშინ წითელი აუდი ყავდა და მეთქი მამას აუდი ყავს და კაც ფორმულაში იმაში ბოაში აუდია და მაგიტო შევყევი და მაგის მე შემოურჩი მე აუდის საბოლოო ისტორიები გავიგე და წელს ვარ თავიდან ბოლომდე და ამიერიდან სულ ფორმულარებში ვიქნები აუდის მხარეს, ვინც არ უნდა იყოს მსხვილი, მნიშვნელობა არ აქვს. მაგრამ ნუ ბუნებრივია 2017-დან ვერშტაპენი რომ მოვიდა, ძალიან დიდი სიმპათია, იმიტომ რომ ძველი ყაიდის ფორმულარეთის შეგრძნება სტოვებს, სისულელებს არ მიედმოედება, საქმეს აკეთებს ტიპია და მაგიტო ვერშტაპენი, მაგრამ ისე Audi for Life ყველა ავტოსპორტში თუ არის 13 აუდი არის, აუდის მხარეს ვარ. მიუხედავად 1860-ის პრეზიდენტად რომ აგირჩიონ, ბუნდესლიგაში ამოიყვან? აუ, მაგას მაქვს სულ ხომ საინტერესო კითხვა, იმიტომ რომ საინტერესო რა ისეთი რელევანტური FIFA-ს ახლა რა თქმა უნდა თუ თამაშობდი თელი ცხოვრება და თელი ცხოვრება ხომ ვიწყებდი ხომ 1860 ხომ და 1860-ში ამყავდა ხომ რომ ნამდვილი მიუნხენური დერბი ყოფილიყო ხომ ერთი და თან ისეთი რაღაცა ბეკენბაურმა ხო 1860-ში დაიწყო და რაღაცა ისეთი მგონი რომ 1860-ის გარეშე ბაიერ მიუნხენი არ იარსებებდა ეგეთ შეგრძნება, მაგრამ რაც არის დღემდე რა. ვინ გიყვარს და ვის ვერ იტან UFC-ში? ჯონ ჯონს ვერ ვიტან. ვინ იტანს? ხო, ეგეც არის, ხო, მართალია. ორი წამი დავფიქრდე რა. მით მე სიმპათიურება რა. ნუ ხა მე რა თქმა უნდა არც ლაპარაკობ დვალიშვილზე და თოფურეზე, არ ლაპარაკობ ქართველები არიან და ნუ დვალიშვილი უსაყვარლესია ჩემთვის რა ვიცი მე რომ ხედავ მინდა ხმე უშემოთქო ჩავიხუტო ხომ მინდა ხმე ოლდერზე მაგაზე არც მაგ ლაპარაკი რა. ქართველებს მიიღმარო ვთქვათ. ვოლკამოვსკი ვოლკი ნუ ეხლა ეგ არის ძალიან მარტივი პასუხი, იმიტომ რომ ტიპი არსებობს საქართველოში ბევრი ის, რომელიც არ იცის რომ ვოლკი UFC-ს მოჩხუბარია და გონიათ კულინარი. იმიტომ რომ ვოლკს აქვს უმაგრესი YouTube ჩანელი აქვს კულინარიის და ძალიან კარგად აკეთებს რაღაცებს. ობიექტურად ძალიან მაგარი მზარეული არის რა ტიპი რა, რომ უყურებ ხმე, ანუ აი არაფრით არ ჩამოვარდება ძალიან ბევრ მაგარ მზარეულს რა. ეხლა ისეთი რომ ვიღაცა გადამკვდარა და უგულში მეტყევარ ქართველების გარდა არავინ არ არის ეგეთი რა. რა უნდა ვუყოთ მაიონეზიან შაურმას? აუ აქ ორი რაღაცაა. ერთი რომ მე არ მინდა მაიონეზის დისკრედიტაცია, იმიტომ რომ მაიონეზი ისედაც სახელი გავარდნილი ცუდი, იმიტომ რომ უსინდისოდ ეკეთებოდა რაღაც პერიოდი ქარხნული მაიონეზი, მაგრამ მაიონეზი მინდა ხაზი გაუსვა. თავისთავად ხელნაკეთი მაიონეზი არის ჯანსაღი, უმაღლესი დონის соуსი არის, დედა соуსი ერთ-ერთი თავარი, ანუ ემულსიებში გადის და უმნიშვნელოვანესი კულინარიული соуსია და უბრალოდ შაურმაში რა უნდა მაიონეზი? მაიონეზი აქ ერთ თვისება აქვს რა. თითქმის ყველაფრის გემოს ამარცხებს. ეგმენტია და იმ შაურმას ჭამ, მაიონეზი ჭამაგინდა თუ ხორცი ჭამაგინდა ეს ოხერი რა. მე მაგალითად პირადად და ყველას ურჩევ, თუ გინდა პირველ რიგში გაარჩიო, კაი შაურმა აქვს თუ არა დაწესებულებას, უნდა ჭამო მშრალი. ჩვენ ღვინოზე ზედმეტად დიდი მედებს ხომ არ ვამყარებთ?
ფაქტია რომ გინდათ რომ მაგრამ აგინო ნამდვილად და მაგითო ნუ და მეც არ მაქვს უნარი ენას ყბილი დავაჭირო რა. ეხა იცით როგორ რაღაცა როგორი მედებს გულისხმობთ მაგას აქვს მნიშვნელობა. კომერციულ ფინანსური მედებს თუ იდეოლოგიურ კულტურულ მედებს. ქართული ღვინო როგორც ეგზოტიკა თუ დააპოზიციონირე რა, ძალიან დიდ რამეს მიაღწევს იმ ხრივ რომ ნუ ფინანსურად ვერა, მაგრამ ნიშურად და როგორც ბრენდი დიდი გზა აქვს მაგ ხრივ. იმიტომ რომ მით უმეტეს ეს ჩვენი ქვევრის ღვინოები, რომელსაც მაღალტანიანი ღვინოები საინტერესო სიახლეს იძველია ბევრი დიდი ნაწილის სოფლიოსი. ქვეყანაში სადაც არ გვაქვს 100 ევროიანი ღვინოს სეგმენტი საერთოდ, იმიტომ რომ მაგდონეზე ვერ ავდივართ დამუშავების, წამადობის და ტერუარის და რეგიონის არ უნდა ქონდეს მაგის ამბიცია რა. ამიტომ მოდი ვიყოთ ისაც ვართ ჯერ. ამაში გავმტკიცეთ, ადგილი დავიყავოთ მაგრა ძალიან ქვეყანაში რომ იცი რა ჩვენ ვართ ეგზოტიკური ღვინოს საფუძველი ვართ ზოგადად ღვინოს ისტორიული და ვაკეთებთ ეგზოტიკურად ძველებურ ღვინოს და ეს თუ გინდა გასინჯა ეგეთი უნდა იყოს, მაგრამ არ შევეჯიბროთ იმათ, ვისაც საჭირო არ შევეჯიბროთ, იმიტომ რომ ამ ეტაპზე მზად არ ვართ და ყველა ბრძოლას წავაგებთ. ჩვენი ნაკრების ერთი ფეხბურთელი, რომელიც შეიძლება ხალხმა დაივიწყა, მაგრამ შენ სულ გემახსოვრება. ხალხმა დაივიწყა ხარ ამგონი, მაგრამ ცკიტიშვილი იყო ჩემთვის ყოველთვის ფეხბურთელი, რომელიც მე თელი ცხოვრება ვარ უფრო დაცვით ფეხბურთელების მხარეს ვიყავი თელი ცხოვრება, უფრო საყრდენები მომწონდა, უფრო ის, იმიტომ რომ ჩემთვის პირველი გმირი მათეუსი იყო, ასე ვთქვათ რა, და მე ზამერი და ასე შემდეგ და მაგიტო ვინც ცოტა უკან დაწეული იყო, ყოველთვის უფრო მე სიმპათიურებოდი. მადლობა. ერიკით, გავერთ.